მზადები 35 წლის ხალი ქორწილისთვის მზადები და ვინ ფიქრებდა ამას რომ ესე გამოვიქცეოდით და წამოვიდოდით მაგრამ ესენი უნდა გადმოსულიყვნენ 9-ში ჩვენ მემზადებოდით ამ ქორწილის მთელი ჩემი უბანისროლები იყო და მეც მემზადებოდი ზოგირას წავდა ზოგირას ჩემი ერთი მეზობელი იმის ბიჭი მე რეკ დაიჭრა კიდევაც გადმედა მეტყოდა ხომ მოვზილო ხაჭაპურის ცომი მოიცარა დროს ცომია კაცო გაქანებული ომია მემზადებოდით ყველაფერს ვაკეთებდით მე ერთი მეზობლის კაცი იძახდა ტორტი სათქონდა წაღებულიო კაცო ვერ ვიპოვეთო და უყავით ის ტორტიო და ჩემს ძალმა რომ მოვდიოდით ტორც ვარდები ააცალა მე რო გადმოვალთ ქურთაში იქ ახალ ტორც გამოვაცხობ და ამ ვარდებს იქ დავატებთო მაგრამ სამწუხაროდ არ იყო ჩვენ იმაში ხდებოდა ხოლმე ყველაფერი დიდი პადვალი ჰქონდა და იმ პადვალში მთელი ჩვენი უბანი იქ იყო აი დაახლოებით ორი რიცხვიდან ყოველ ღამე ჩვენ პადვალში ეძინათ ჩემ მეზობლებს ყველას ეძინა იქ იმიტომ რომ აი გაუსაძლისი პირობები იყო ორის მერე მაგრამ მადლობა უფალს ყველაფერი მაინც ისე დამთავრდა რომ ჩემ ოჯახმა არ გაიღო მსხვერპლი არც იმის ოჯახმა მაგრამ ჩემ სოფელში ბევრი გარდაიცვალა ბევრი გარდაიცვალა ჩვენი სახლი დამწვარია ერთი სახლი და ერთი სახლი არ არის დამწვარი იმიტომ რომ ოსებისკენ არის და ოსის სახლია გვერდზე ჩემი სახლი იმ სახსაც რომ მოუკიდონ ცეცხლი მეორე სახლიც დაიწება და ამიტომ დგას ის სახლი ისევ ის დანარჩენი მთელი სოფლისა დამწვარია მარტო სამი ოჯახია დარჩენილი და იქ მოხცი ოსის ქალები არიან და ქმრები ქართველები არიან 9 აგვისტო ესენი უნდა გადმოსულიყვნენ და ჩავლებრე ქორწილი წავყვებოდით ჯვარს დავიწერდით ნიქოზის ტაძარში და მე წავიდოდით ქურთაში რომ მოვდიოდით ნიქოზისკენ ტრაქტორი წამოგვიყვანა ჩემ ძმამ და ორი ძმა ჩემი ორი ძმა ერთად ვიყავით და ჩემ ძმამ თქვა რომ კაიო საქონელი აუშვი და ბაღში შევრეკეო და ჩემი ძალი დაეტაკა ნედლიობიო მქონდა მოსაკრეფი და სუ გამიოხრებენ ამ ბაღს და აიკლებენ იქავრობასო მაგრამ ნედლიობიო კარი ყველაფერი დარჩა ისე თბილისში შევხვდით მე ესენი ქურთიდან წამოვიდნენ სასტრაფოს მანქანით და ის თბილისში შევხვდით ესენი მე რო ჩამოვედი მე მოყვარო იქამდე მოვედით ონიკოზამდე მაგრამ მე გზა აღარიყო რო გზა ფაქტიურად არისო და ბომბილი იყო, გაუბედურებული იყო და მათ იქ დატოვეს და უტოვეს ის მორჩილი ერთი ლარია და იმასთან დატოვეს ყვავილები, შამპანიური, რაც ეს იყო, ბამბანი და რაღაცები მიუტანეს და დაუტოვეს იქ. უკვე ხო არ წაიღებდნენ. და ჩვენი ქორწილი გადაითო. აქ რო ჩამოვედით, მე შევხვდით ერთმანეთს და 28-ში დავიწერეთ ჯვარი. დამცინოდენ მასწავლებელი იყავით და სკოლაში გაატარე შენი თაფლობის თვეო. რაღაცები ხდება.